შესაბამისად. კარგად გადაკეტა ფინებმა, არ მისცა ასროლის შესაძლებლობა ჯონსი. ჯონსი ორქულიანი ესროლა მოუტანა ისევ ჯონს. სამიანი, ნახოთ აბა. ჩააგდო. რომ აზრი დაიკარგა. მარტივად მიიყვანა გამარჯვებამდე საქმე. ჯონსი დატრიალდა. კარგი პასი. ჭინჭარაული. მცდელის შალიკიანს ამდენი მაღლები ქუთაისის გუნდში. ჯონსი ჯონსი ბურთით მას მური უდგას, ტრიალი ჯონსმა ტყორს. დაბრუნდნენ კიდევაც თამაშში. ამ დარბაზში ასეთი ჩამორჩენები დაქაჩულა აქამდე და გადასარევი პასი შეხვედრას. ჯონსი კარგი იყო. ზუსტია. ჭინჭარაული, ჯონსი. კრისტიან ჯონსი კარგად გაუთავისუფლდა კობახიძე, დევისმა ჩამოირბინა, არა და მარტო იყო, თუმცა ახლება შეხვედრა ჩალიკიანი ჯონსი, ფილი ფარქვეშ და ჯონსი დაუგიდა კარგად. ჯონსი იწყებს თავისი გუნდის შეტევას, კარგად გასცდა კავთარაძეს, ორიანი გაუ. ჯონსი. ჩააგდო. პირველი ტაიმის დამთავრებამდე ჯონსი. ჯონსი ისევ სამქულიანი სამიანი გავლენა არ ესრულა ჯონსი მოძებნა სრულ მოძრაობები, ჯონს გაკი უდგას, ფარქვეშ გადაცემა. ზესტაფონის შეტევა, ჯონსი შევიდა თავად, სანაძეზე კარგი გადაცემა და ჩალიკიანი არც ესაა სანამ შესასვლელი, აი ჯონსი კი თუ დატოვებ მარტო ისვრის სამიანს, კი ბატონო, და ფრიმენი, ოსტინი, ხარაბაძე, ლომაშვილი და თეთლაძე, ჯონსი ორი თითქმის ნახევარი გავიდა, ჯონსი სამიანი გაუშვა შორიდან ეხლა ჭირდება დალაგებული შეტევა და ჯონსი მარტოდ ჩასაგდები აქ დვალიშვილმა ვერ ჩააგდო. კოტლარევსკიმ მოხსნა ჰილი, ჯონსი კუთხეში გაუშვა სამიანი, ჩააგდო ჯონსმა. შეუტევენ. ჯონსი. არაზუსტი ეს ნატყორცი, ჯონსმა მოხსნა აცილებული ბურთი. ამდენ თავის შეცდომები იქეთ და საბოლოო ბურთი, აქ კიდე ერთი შეცდომა, ახლა ჯონსმა ითამაშა კარგად დაცვაში და დებოდა და დაუღებდა სკამს. ჯონსი შევიდა და სანაძე სამიანი გაუშვა, სანაძემ ვერ ჩააგდო ჯონს ზუსტია. მას სტუმრებიც ტოვებენ სასროლზე და ბურთის დაკარგვა. ამას კიდევ ერთხელ ფრიმენი თავისუფალია, სამიანი გაუშვა არაზუსტია. ჯერჯერობით მას მიძებდა მსროლელებს, მსროლები არ გამოდის, ჩააგდო. ტყორცნა. ჯონსი მარტო ვერ ჩააგდო, თვითონვე მოხსნა თავისივე აცილებული ბურთი და ჩააგდო. შეტევა. ჯონსი ჩვენება. მარტო დატოვეს და ჯონსმა. ზიან მასპინძლები ბენქსი, ჯონსი. ჯონსი, ჭინჭარაული, ორი ქულა. ესეც აისახა ეს ყველაფერი ექვსი ქულა სხვაობა. კობახიძე, აბა მეოთხე სამქულიანი. სწრაფი შეტევა, რაში ჩაიჭრა ეს გადაცემა და აქეთ მიიღეს უკვე სწრაფი გარღვევა მარგვეთის და სანდრო სან გან გასული ტურის. ეხლა კი თავიდან ბოლომდე მივყვეთ შეხვედრას სტატისტიკებსაც მხოლოდ ზუსტ შესვენებებზე მოგახსენებთ. ჭინჭარაულის ორი მასპინძლები არიან, შეტევაც მათია. ჯონსი. კარგი გადაცემა სანაძეზე და სანაძეს. 19-54. არაზუსტი გადაცემა, დაკარგეს მასპინძლებმა ბურთი, სტუმრები პარკვეშვილი და 2-5. ისიც განაცხადშია და ითამაშებს. არ გვეცის შეტევა და აქ კიდევ ბენქსის ორი ქულა. კიდევ ორი. კალატოზიშვილი მილერმა მოხსნა და სწრაფი შეტევა თუ გამოვა და კარგი იყო. ბრაუნინგი შევიდა. დაცილებული ბურთი. მოუწევს ბენკსს დასვენება დევისი ემზადება შემოსასვლელად. შეა კარგი სროლა აქვს. არც პასს აგვიანებს და ეხლა უნდა ისროლოს აქ მესხმა. დაუფარეს. და ჯერ გოლში ივერიონი დაამარცხა, შემდეგ შინ რაში. მთლიანობაში სატურნირო მდგომარეობა ესეთია. 9 დროზე უნდა ესროლოს მასპინძლებმა დააკარგა ბურთი ლომაშვილმა დაატოვებინას მას ბურთი და სტუმართა შეტევა. კი ბატონო მორიგი. ასევე ტომას ჰქონდა 38 ქულა, რითიც გააუმჯობესა თომას მურის მაჩვენებელი 37 ქულიანი აქ. შალიკიანი ფარქვეშ და იფრინა 37 ქულა ქონდა და 17 მოხსნა. რამდენადაც მახსოვს. კი. კარგად ითამაშა დაცვაში სანაძემ წაურტყა ბურთზე ხელი, ჭინჭარაული შევიდა და კარგია კრისტიან ჯონსი მოიპარა ეს ბურთი, შემდეგ კობახიძე ეს თუ ჩავარდა ტაიმ-აუტიც. უქულოდ არის კრისტიან ჯონსი ამ დროისთვის. ჰილი მოძებნა და ჰილის ძე ეთამაშება მას კრისტიან ჯონსი. მოძრაობების კასკადით ყორცნადან ჩა რუსთავს სამი მოგება და ხუთი მარცხი. შესაბამისად დღევანდელი შეხვედრა მოვანია, რაზეც შენც საუბრობდი. ბენქსი. დაეწევა რუსთავი თუ პირიქით აი ესეთ მიჰყავს ბენქსი ჯონსი, შალვად პირველი ორი ქულა, კი ბატონო. და სანაძე მოხსნა ჯონსი. ჯონსი სამქულიანი, მანა ჰილმა ბოლო წამს შემოიტანა ბურთი თამაში, ჯონსის უკან ნაბიჯით სამქულიანი ზუსტია და ჯონსი შორეული სამიანი ვერ ჩაგდო და არა ჯონსი გამოვიდა ქულების აღება, თუმცა დარჩნენ სტუმრები ბურთით, სანაძე გადაიტანა. ლომაშვილს გაცდა კარგად, ლონდარიძე დაუდგა წინ, დამოუტანა ჯონს პერიმეტრზე. არ ჩავარდა, აიღო ეს ბურთი. თავად აიღო. და ჰილი არა ჯონსი. იქნება ჯავა, ხო? რატომაც არა? რატომაც არა. ჯონსი, აბა პასუხი. ჯონსი თვითონ იაპირებს შეტევას. კი ბატონო, ასეც მოიქცა. კარგად წაიკითხა ჯონსმა ეს გადაცემა, ჩაჭრა შევიდა ფარგვეშ და სამი ყორცნა ჭინჭარაულმა მოხსნა აცილებული ბურთი და მასპინძელთა პირველი შეტევა ჯონსი. კარგად იდებული. სწორედ მის აი ამ ქმედებებს მოყვა რაშის წინ გასვლა. და აქ ნინუა კარგად თამაშობდა, თუმცა ვეღარ აართვა. ჯონსი. ჭინჭარაული ამოვიდა ბლოკზე. გაუშვე ჯონსმა საშუალო სანაძე ჯონსი. რაც მთავარია ამართლებს მასე. კი და ბევრად მეტი მართალი ხარ. სულ ხარ ორი მგებლოა დაცვაში. აი თუნდაც ახლა კარგი თამაში და მარტივი ეს გამარჯვებული ჩაიწერს მეხუთე გამარჯვებას აქტივში და იქნება საუკეთესო. მას ხარაბაძე უდგას. ჯონსი სამიანი, ჯონსი მარტოა, გაუშვა და ჩასვა. ნადირაძე ჩაიჭრა ეს გადაცემა ჯონსი და ორი ქულა ზუსტ. ჭინჭარაული, სანაძე სწრაფად თამაშობს ორივე გუნდი, რაც ძალიან კარგია. აბა ორი ქულა აქ ძალიან. მეხუთე ქულა უკვე გაჩეჩილაძეს. ჯონსი შევიდა ზუსტია. სტუმრები შეტევაში. ჯონსი თავად სამიანი რომ ისევ ჯონსი იწურება შეტევისთვის განკუთვნილი დრო, თავადვე დაკიდა მორიგ ჯერ შევიდა ლომაშვილი. კარგად ითამაშა ჰილმა დაცვაში, დაუფარა ჯონსი მეტოქის ფარქვეშ და ორი ქულა. ვერ ავიდოდნენ. პირველივე ტაიმში ჰქონდათ 8-8 ქულა. ჩემ მიერ ხსენებულ მოთამაშეებს. ჰილი. ზუსტია. სულ მოძრაობები ვერ გადაწყვიტა სროლა ჰილი ფარქვეშ ორი ქულა. იყო მისი გადაცემა და შანსი რომ კიდევ უფრო მიუახლოვდეს მარგვეთი მეტოქეს. კრისტიან ჯონსი თავადვე შევიდა და შალიკიანი ჯონსი. კარგი გადაცემა, ჰილი ზუსტია. სანაძე ეს თუ ჩააგდო, ალბათ წუთ შესვენებაც გვექნებოდა, მაგრამ ბუქენენი დაბრუნდება, ეხლა ვფიქრობდი რამდენი ხანი არ შემოსულათ ხო? ჯონსი. ორი ქულა. ვერც ის აგდებს ბურთით კრისტიან ჯონსი. კარგი იყო ჯონსი, სანაძე ორი თემუქაშვილი დაიუფლება ბურთს, კრისტიან ჯონსი. ჯონსი, ჰილი და მცირე დააკლდა ბრავო ჯონს. აქ მეიერს როგორ მოპარა ჯონსი არა, ბოდიში დევისი იყო. რომ მებრძოლი გუნდია და მით უმეტეს აქ ტყიბულში აი ამ დარბაზში რო убრძოლველად არაფერს დატოვებს, ეს ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ სტუმართაგან შონ მური 21 ქულა 9 მოხსნა, ლარი ოსტინი 19 ქულა 6 მოხსნა, 5 პასი. ინარჩუნა საბოლოოდ ჯონსი არ ესროლა, ბლოკზე იყო ჭინჭარაული და ჯოშუა იწყებს თავისი გუნდის შეტევას, არაზუსტი გადაცემა, ჩაჭრა ეს გადაცემა ჯონსი და ჯონსის მოლებისა, კობახიძე, ჯონსი. ჯინჯარაულს გადაცემა. იქნებ პირველი სამიანი. კარგად ითამაშეს მასპინძლებმა დაცვაში, ბენქსი ფარქვეშ, გამოუტანა ჯონსს, ჯონსის სამქულიანი ჩააგდო. ახლა შეიძლება ყველაფერი თითქმის თავიდან იწყება, თითქმის რა თქმა უნდა, ხუთი ქულა გარკვეული უპირატესობა რა თქმა უნდა არის. კარგი გათამაშებული ორ აბა ჯონსი ჩვენება, პასი ჰილს, პარაშუტი რა კიდე ზუსტია. ჯეილენ ჰილი ხსნის, შემდეგ კრისტიან ჯონსი, ბენქსი და ზუსტია. სანაძე. ჭინჭარაული ჯონსს გამოუტანა ბურთი, ორი წამი, პარაშუტი დაკიდა ჯონსმა და ჰილი მოხსნაზე. ჰილი დღეს ბევრს მოხსნის. ორი ქულა. სანაძე აუტანა არ ესროლა პარაშუტი. სამიანი ჯონსი შევიდა ორი ქულა. ჯონსი შორეული სამიანი ჯონსი ჩააგდო მასპინძლების შეტევაში ჯონსი. ჯონსი შორეული სამიანი ჩააგდო. სანაძე ჯონსი სრულმოძრაობების კასკადი შევიდა ჯონსი და ორი დედამაშა დაცვაში შალიგიანი მას დაატოვებინა ბურთი და მასპინძელთა შეტევა ჯონსი ჰილი ყორსნა ჰილმა ჯონსმა ყორსნა ორქულიანი და სწორედ რუსთავმა აჯობა მათ 3-0 მოუგო ფინალური მატჩი. კარგად გასცდა ორ მოწინააღმდეგეს, ლონდარიძეს უკეთებდა გადაცემას, ჩაჭრეს მასპინძლებმა ჯონსი. ორი ქულა, სანაძე. ჯონსი.